ციცო! შენ ფილტვების მოსმენა არ გცოდნია? ისე შენი კარგი. ციცო, ნუ იკინები! აბა ფილტვები მომისმინო და ფილტვები მომისმინე და მერე მე ბრონხიტი მქონია, ქალო. მაშინ არ მქონდა, მერე ჩამოყალიბდა ერთი. აი რა ჯანმრთელი ვარ. ბრონხიტი ფეხზე გადამიტანია. აი არ ვიცოდი მე და ვიყიდე ახლა და უნდა გამოვისყიდე შენი გადასახადი. აი. ახლა გაგიკეთებ. ხო, ისე პლასტიკური ქირურგი რატო უნდა ე ცოტა გააჩერე რა ეგ არა. პლასტიკური ქირურგი რატო უნდა უსმენდე ფილტვებს? არა, ფილტვებს კი არა, სისწავლებს უსმენდით როგორ მერე ვერ მოусმინე რომ ბრონხიტი მაქვს ქალო. ხო, ჯუჯებზე ხო არ დაგადებდი ზევით არ დამიდივე, ქვევით მოусმინე ფილტვებს რა. გაგრძელე. ციცო, აი ყველაფერი მიხდება, აღიარე რა. როგორც გინდა. რა იკითხე წეღან იასო ბრტყელი თავი არა აქვო? არა რატო უნდა მქონდეს შესავით აკვანში კი არა ვარ გაზრდილი ქალო. რა ვქნა ეხლა მე? რობო? ვაიმე რობო? ვაიმე მიშველეთ ხალხო, ხალხი არა ხართ, ერთი წესიერი ფილტრი გამომიგზავნეთ რა.